საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პროექტ წიგნიერი ლიდერის მოსავლეებისთვის ლექციების ციკლი გრძელდება. აღნიშნული პროექტის მონაწილეები დღეს თბილისში წმინდა გაბრიელ სალოსის გამზირზე მდებარე წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარში იმყოფებოდნენ და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილეს. წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოს გურამ ჭარელაშვილს შეხვდნენ. დღევანდელი ლექცია შვიდ საეკლესიო საიდუმლოს მიეძღვნა. Შეხვედრის მეორე ნაწილი კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. Პროექტ წიგნიერი ლიდერის მონაწილეებმა მათთვის საინტერესო კითხვებზე პასუხები მიიღეს. Შეგახსენებთ, რომ საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით 2007 წელს დაარსდა. მოძრაობა დავითიანი არაერთ საგანმანათლებლო პროექტს ახორციელებს. Მათ შორის არის წიგნიერი ლიდერი. პროექტში ჩართული სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები ერთი წლის განმავლობაში შეისწავლიან ძველ და ახალ აღთქმას, ასევე მსოფლიო რელიგიების ისტორიას. Გარდა ამისა, წიგნიერი ლიდერის მოსწავლეებმა სკოლებში დააფუძნეს ახალგაზრდა ლიდერთა კლუბები და ახორციელებენ სხვადასხვა პროექტებს. დღეს ძალიან მოხარულები ვართ, გვესტუმრეს სხვადასხვა სკოლის კლუბების ახალგაზრდა ლიდერები. Მოვილოცეთ ტაძარი და ვისაუბრეთ ხაწერაზე, ხატის მნიშვნელობაზე. ზოგადად შვიდ საიდუმლოზე არის თემა, მათი, ასე ვთქვათ, შეკრების თემა, ყველაზე მნიშვნელოვანი თემა და ამასთან ერთად კიდევ გავამახვილეთ ყურადღება ზოგადად ურთიერთობებზე, ვინაიდან საკუთარ თავთან, ღმერთთან, მოყვასთან ურთიერთობა არის ყველაზე დიდი საიდუმლო ფაქტობრივად და ეს შვიდი საიდუმლოც გვასწავლის სწორედ ღმერთთან ურთიერთობას, მოყვასთან ურთიერთობას, საკუთარ თავთან ურთიერთობას და აღინიშნა ყველაზე მთავარი, რომ ყველაზე დიდი ფასეულობა, რაც ჩვენ ერთს გააჩნია, ეს არის მართლმადიდებლობა, ეს არის სარწმუნოება, რომლის შეხება, გაფრთხილება და ცხოვრებაში გამოყენება სწორედ ამ მომავალთაობის ხელშია. Და ამ სარწმუნოების მომავალი, ასე ვთქვათ, მათ მიერ ამ სარწმუნოებასთან სწორი ურთიერთობა არის. Ჩვენი ვალია, რომ რაღაცნაირად პირველ რიგში დავაინტერესოთ ეს ბავშვები ამ სარწმუნოებით, შევაყვაროთ, გავაცნოთ, გავაკვირვოთ და რაღაცნაირად ვასწავლოთ მათ ამ სარწმუნოებასთან ისეთი ურთიერთობა, რომ ისინი ხარობდნენ, ისინი ძლიერდებოდნენ, სიბრძნით, სიმშვიდით, სიყვარულით აღიჭურებოდნენ და საბოლოო ჯამში მათ მიხვდნენ, რომ ეს არის ყველაზე დიდი საგანძური, რა საგანძურით არამხოლოდ უნდა შეინახო, არამედ შეგვიძლია გამოიყენო შენ ცხოვრებაში, ოჯახთან ურთიერთობაში და რა თქმა უნდა, ღმერთთან ურთიერთობაში. საქართველოს საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი ყოველწლიურად ახორციელებს პროექტს წიგნიერი ლიდერი. Სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში მოსწავლეები შეისწავლიან ძველ აღთქმას, ახალ აღთქმას, კატეხიზმოს, მსოფლიო რელიგიების ისტორიას და გარდა ამ სწავლებებისა ჩვენ გვაქვს საკლუბო მიმართულება სხვადასხვა სკოლებიდან წარმოდგენილი მოსწავლეთა ჯგუფები. Ჯგუფებმა დააფუძნეს სკოლებში ახალგაზრდა ლიდერთა კლუბები, რომლის ფარგლებშიც ისინი ახორციელებენ სხვადასხვა პროექტებს სკოლაში. Კონკრეტულად დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნება შვიდი საიდუმლოს, ლექცია უნდა ჩატარდეს შვიდ საიდუმლოზე, რადგანაც ჩვენ ეს საკითხები განვიხილეთ დავითიანში და დღეს ვესტუმრეთ მამა გურამს იმისათვის, რომ მოძღვრის მხრიდან უფრო საინტერესო ციღმისეულად თუ ის საკითხებზე გაამახვილოს მამა ამ ყურადღება, რომელიც მისი მხრიდან, მოძღვრის მხრიდან უფრო საინტერესოდ იქნება წარმოჩენილი მოსწავლეთათვის. საინტერესო არის თქვა შეხვედრები, იმიტომ რომ შეხება გვაქვს თვითონ სასულიერო პირებთან, მათთან უშუალო კომუნიკაცია და ჩვენთვის საინტერესო საკითხებზე საუბარი, ესე ვთქვათ, კვალიფიკაცირებული პირებისგან და ამას გარდა დავითიანში, ესე ვთქვათ, ვატარებთ სხვადასხვა პროექტებს, რომელიც უფრო საინტერესო ხდის სასკოლო ცხოვრებას ყოველდღიურობაში.